Bureau 02. Enregistré lors des choses. Chambre Tréchy. Bourcheau Bitrtis Mimart. Chaudi Daïs Adamiani. Vivida Ikam de Rome. Chemokoni Taïsi. Sachez-vous que vous avez un peu de temps. Je suis un Adamis Dacemisa. Il est Bourcheau Bidan. Moj bolos u te zborutevamde mi vida. Vrom tralo bih ti se taj knjiž smimart bina didija da si kvaruli rom upalma i neba da se mulis adgena da koje kanat mo vida. Čudist da žili u cedelma ih snam im dešim schöplit rom jetzt ihre Golgotaze rameto dana shauli katsta gamoiskhida dana shaulom chodilta što mileba usodelma todi da cemutam shit midit ikhshna da ert sakitkhavshi ამდენ შაბათს იკითხება არის საოცარი სიტყვა რომ გარდა მოვიდა წესიდან მერთი რომ ეხილა დაიშპირე ქნილება ადამი რომ იპოვა ვერ იპოვა იგი ქვეყანაზე და ჯოჯო ხედამდე შთავიდა ათა აღმოიყონოს იქიდან და მასთან ოლნი მართალნი მით ბრწმენით საშოებით და სიყვარულით სულიერად მოღვაწეობდა ქვეყანაზე მოლოდინში უფლის მოსვლისა და მომავალი აღდგომისა. აი ეს დღე დასაწყისი ჩვენი აღდგომისა და დასასრული ჩვენი დაცემისა არის განსაკუთრებული. ყოველ დღე ჩვენი ცოდების გამო ჩვენ ისევ ვიმეორთა ცოდვას და ჩვენში უფალს ვარშავთ. ვამცირებთ მას ჩვენში. ჩვენში ღვთის ხატებას ვამცირებთ. და შორდებით ღვთის გავშებისაგან, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ღვთის სიყვარულმა და ღვთის წყალობამ და მადლმა შეძლო ჩვენი აღდგენა ჩვენი სინანულით და რწმენით და უფლისადმი საპასუხო სიყვარულით. ეს სიყვარული უფლისადმი გითხოვდა თქვენ და მიგიყვანოთ თქვენ Прошу пилонте, метода гуцут.
Yeah.